ერთწლიანი პაუზის შემდეგ კონცერტებისთვის მზადება დაიწყეს ქორეოგრაფიულმა და ვოკალურმა ანსამბლებმაც. ქართული ცეკვის ურთულესი მოძრაობების შესრულება პირბადით უწევთ, თუმცა ამ ფაქტს არ უშინდებიან და საკონცერტო დარბაზების შევსებას უახლოეს მომავალში გეგმავენ. მე მგონი რომ ყველა ფორმაშია, არ ეთყობათ რომ ერთი წელი არ უცეკვიათ და არიან ძალიან მონდომებულები. ჩემთვის მაგალითად დანაკლისი იყო ისო 9 საათამდე უნდა მომესო ყველა ვარჯიშები და მე იძულებული ვიყავ რომ სახში მევარჯიშა. მაქსიმალურად ვისავთ ყველაფერს რა. მაქსიმალურად ვისავთ. უბრალოდ ეხა არის რაღაცა მომენტები, ოდესაც პირბადით ცეკვა მართლა შეუძლებელია. ვაქცინა ჩემოვიდა და რაღაცა იმედი გვაქვს რომ ყველაფერი დაწმარდება, მაგრამ ნუ სანამ საჭირო არის ვცდილობთ რომ დავიცვათ რეგულაციები. გვაქვს საკმარისი დრო რომ შევიდეთ ფორმაში და ღირსეულად წარდგეთ მაყურებლის წინაშე.